აი პირველი გასმა დედამასავ სიყვარული ცეკვის მიმართ იქიდან მე განვითარდა მე რო ცეკვას მოვკიდე ხელიდან რომ დავიწყე ეს პროფესიონალი ეს არ გაჩერებულა და არც მინდა რომ გავჩერდა და არც მაინტერესებს რომ ამ ეს სხვა რამეს მოვკიდო ხელი ეს არის ჩემი ცხოვრება ეს არის ჩემი სიცოცხლე ეს არის ყოველდღიური სიახლე ჩემთვის ეს ყოველდღე რომ მოვდივარ რეპეტიციაზე დიდი შემართებით და დიდი სიყვარულით მოვდივარ ასაფში შრომობ გავცეკვებს ავარჩიებ ახალგაზრდობას ვასწავლი და რა ვიცი ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის რომ ქართული ცეკვა კარგად წარმოაჩინო